Nacionalur Mozdraobashi Nikolas Ruruas ganzkhadebaze saobari arsurt. Valiko Kublashvili metxriartan ambobs, rom kulturis ministrma tavisive natkvamis ganmarteba ukve gaaketa. Mas shemdeg, rats Eutos saparlamento assambleis prezidentis ganzkhadebas Ruruam sulleluri utsoda prezidentis prespikerma Ruruas ganmarteba arikmara da miliori sakartveloshi chamosqvistvis madloba gadaukhada. Umralesobis prespikeri Chioro Taktakishvili ki Ricardo miliori natkvam sitqva Leninistan dakavshirebit Ruruas gan ganzkhobit kartulotsnebas ukavshirebs da dazdens rom treps isini edzeben oponentebi Taktakishvili Prezidentis bolo ramdenime gamusvlas axsenebens, sadats Mikhail Saakashvili mtrebis auxtanel lotsnebaze da tsarsulis gadmonashtebze tavat saobrobs. Zainteresed pozitsia ministris samsakitan dakavshirebit shegizlet ikhilos mosedel gan. Mas shemdeg, rats kulturis ministrma Nikolas Ruruam eutos saparlamento assambleis prezident Ricardo Milioris ganzkhadebas sulleluri utsoda umravlesobis tsevrebs Ruruas ganzkhadebaze saobari arsurt. Kulturis ministri Ricardo Milioris am komentarma gaaghiziana. A little part of Leninism in this election. Ცოტა ლენინიზმი ეს საარჩევნო კამპანიაში, რომლის მიზანია მტრების განადგურების მცდელობა და არა პროგრამების წარდგენა. ამ საზოგადოებაში არ არიან მტრები. მნიშვნელოვანია პარტიებმა აჩვენონ ხალხს თავიანთი პროგრამები და იდეები. ლენინიზმი ან კარგად არ იცის რა არის. იმიტომ რომ ამის ისტორიული ფაქტები არსებობენ, ლენინიზმი ნიშნავს არა თავისუფალ ქვეყანას, არანაირ შეჯიბრებით თუნარიანობას, სიტყვის თავისუფლების აბსოლუტურ არყოფნას და პოლიტიკური ოპონენტების პირდაპირ დახვევას. მას თუ ასე შეტავის გადარჩა საქართველოზე, ეს ადამიანი უმჯობესია აღარ იყოს. ასამბლეის პრეზიდენტზე საუბარია. არა, მნიშვნელობა. სისულელე, სისულელეა ნებისმიერი ადამიანისთვის. Am განცხადებიდან ნახევარ საათში Nikolas Ruruam საკუთარი ნათქვამი განმარტა. Წერილობით განცხადებაში მინისტრი ხსნიდან, რომ მას მილიორის განცხადება წაკითხული არ ჰქონდა და ჟურნალისტის ნათქვამს დაეხტნო. ქართული ოცნების წევრი თინა ხიდაშელი ფიქრობს, რომ კულტურის მინისტრს თავისივე განცხადების წერილობითი განმარტება სამაგალითო დატოქსვის შემდეგ მოუხდა. ნიკარულუა დატოქსეს არა იმის გამო, რომ სულელი უწოდა ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის თავმჯდომარეს, არამედ დატოქსეს იმის გამო, რომ მან თავისი განცხადებით დაადასტურა, რომ ლენინიზმზე საუბარი სწორედ ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში იყო და აი ამის გამო მოეხადა ბოდიში. Nikolas Ruruasgan განსხვავებით ნაციონალური მოძრაობის პრესპიკერი Chioro Taktakishvili რუსთავი ორის ეთერში ამტკიცებდა, რომ Ricardo Milioris სიტყვა ლენინიზმი ქართული ოცნების მისამართით გამოიყენა. ეუთოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა, როდესაც ახსენა ლენინიზმი სწორედ იმ კონტექსტში, რომ ქართული ოცნება არის ის პოლიტიკური ძალა, რომელიც საქართველოს მოქალაქეებს არც თავაზობს არავითარ არჩევანს, არავითარ წინასაარჩევნო პროგრამას, გარდა იმისა, რომ მათ სურთ არსებული ხელისუფლება წარმოაჩინონ როგორც მტრის ხატი. ვერანაირ თხუნელები ვერ შეაჩერებს საქართველოს წინ. უმრავლესობის პრესპიკერს ოპონენტები პრეზიდენტის გამოსვლებს ახსენებენ. ტრები, წარსულის გადმონაშთები, ეს სიტყვები მიხეილ სააკაშვილმა ბოლო რამდენიმე გამოსვლაშიც ბევრჯერ გამოიყენა. საქართველოში არიან პოლიტიკური ძალები, რომლებიც ისტერიულად პირდაპირ ემსახურება საქართველოს წერს. მტრის დროშებში არის გადაწყვეტილი თელთავის საქმიანობა. არ გაახდეს ჩვენი მტრის ოცნება. ჩვენ მტერს ალბათ ძალიან ცუდი სიზმარი ესიზმრება. მას შემდეგ, რაც კულტურის მინისტრმა Ricardo Milioris მკაცრად გააკრიტიკა პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ნიკარურუას განმარტება არიკმარა. პრეზიდენტის პრესპიკერმა Ricardo Milioris და მის გუნდს საქართველოში ჩამოსვლისთვის მადლობაც გადაუხადა.